მოგესალმებით. მოდი ვნახოთ რა ეტაპს გადის ამჟამად თქვენი ურთიერთობა. დაკვირვების პროცესებს გადის. დაკვირვების პროცესის ნიადაგზე მუდმივად გაურკვევლობებს გადის. კარმული პროცესების დახურვის და ახალი პროექციების განვითარების და განხორციელების ეტაპი არის. წარსულში დარჩენილი გაკვეთილების შესწავლის პროცესებს გადის და აქედან თბილ და ნათელ ენერგიებში გადაყვანის პროცესები უნდა გაიაროთ. გაივლით მარტივად ამ ურთიერთობის ამ პროცესებს? რა სტრატეგიაც გაქვთ, მაგით თუ იხელმძღვანელებთ, აბსოლუტურად გაივლით. თუ მაგით არ იხელმძღვანელებთ, ძალიან გაგიჭირდებათ. გრძნობაში რა აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ? აქვს სიყვარული, მაგრამ სიყვარულამდე რომ ის იგრძნოს, რომ ის რეალურად სიყვარულია, ანუ ეგ ფიშკა რო დაიჭიროს, მაგას ცოტა დრო ჭირდება, ესე ეგრევე ვერ ხვდება. მაგრამ ოჯახი ჩანს თქვენ შორის ერთი წლის ვადაში. მოგვარდება იმდენად საკითხები რა. მადლობა ყურადღებისთვის. 24-დან 30 დეკემბრის ჩათვლით წინა საახალწლო სრულ დიაგნოსტიკაზე ფასდაკლება არის. ვინც არ ჩაწერილ ხართ, შეგიძლიათ რომ იჩქაროთ. მარტო ტაროს კონსულტაციაზე არა, სხვადასხვა მიმართულებით, ყველა კონსულტაციაზე და ასევე ენერგეტიკულ წმენდაზეც 50%-იანი ფასდაკლება არის და რა ვიცი, ვისაც გსურთ რომ ჩაიწეროთ, აუცილებლად მომწერეთ პირად შეტყობინებებში. მადლობა ყურადღებისთვის.